ვერც უნდა შევხვდე. და რა მიზნით? აი მე გეხვეწები ხა ისეთი დაღლილი ვარ, ცოტა ხანი თავი დამანება, თორე ვერანაირ პასუხს ვერ გაქვს. გაშობით. გაშობით. რა ხდება? არაფერი. ხელი გაწი. რა ხდება? წადით ახლებსი. რა ხდება? არაფერი მეთქი. ხელი გაწი. რატო ვერ გავიდე საჯარო დაწესებული? საჯარო სივრცეა და ვიღებ. გაჩედი. გაწე რა ქუჩაში ვიღე ამ რა გაწე ქუჩაში ვიღე აი ტერიტორიას გასული ტერიტორიას გასული ეს მეთქი ხელი გაწე ხელი არ მოგვაკაროთ გაწე მეთქი ხელი არ მოგვაკაროთ ხელი გაწე გაწე ხელი გაწე მანქანაში აგდეთ ადამიანს გაწე არავის არ ვაგდე დანაშაულს არ ჩადი ხეთ ხეთ ხოლე დადე და რა შეხვეჭა ვერა გიწავა რა შეხვედრაზე მიდიხართ არ ცი? კი, როგორ არის? გითხარით ჩვენს გაგვარდებით. კაცო, ლიბერტი ბანკის თანამშრომლები ხართ? კი. რა შეხვედრაზე მიდიხართ? ამ შეხვედრა რა ზუსტად არის დეტალები? ვისთან არის შეხვედრა? ვერ გეტყვით, არ ვიცი. თემატიკა იცი? თემატიკა ზუსტად არის. სუფრა უნდა იყოს გაშლილი? ეს მეკითხებით, არ ვიცი რა სუფრა, ის სუფრა. რესტორანში რომ მიდია სუფრა ახლა გაშლილი. ვერ გეტყვით, აი რაღაც, არ ვიცი და როგორ გიპასუხოთ. აა, აბა. სათემაზე არის. მე ნამდვილად არ ვიცი, ნამდვილად არ ვიცი. შეხვედრა გვაქვს კორპორატიული მე რამდენადაც ვიცი. და ვინაა დაპატიჟებული ოფიციოზე და ჩვენი ბანკის თანამშრომლები? სახელმწიფო სტრუქტურების სახელმწიფო სტრუქტურებზე ზუსტად არ ვიცი. ვიცი რომ თქვა ზოგიერთი სახელმწიფო პირი არის შეხვედრაზე ასევე მონაწილეობდა. უბრალოდ კორპორატიული. კო არა, თემა რამდენიც ვიცი, ქვეყანაში მიმდინარე რაღაც საკითხები და თქვა ეკონომიკური თემებიც იქნება განხილული. სუფრაც იქნება რა თქმა უნდა. არა, სუფრას არ შეკვირებიან ძალიან დიდი მეტი მაქვს რა იქნება, მაგრამ არ შეკვირებიან. თუ შეიძლება 20 წუთი და შეხვედრა არის შეხვედრა საქართველოსში ეკონომიკური რეფორმების მიმდინარეობასთან დაკავშირებით, იმ პროგრესთან დაკავშირებით, რაც ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ წინსვლას ახასიათებს ბოლო წლებში გატარებული რეფორმების შესახებ. ამ შემთხვევაში ბატონი გიგიუგლავა რა შუაში? ერთ-ერთი ყველაზე ინფორმირებული და აქტიური შემოქმედი არის იმ რეფორმებისა, რაც ჩვენ ქვეყანაში მიმდინარეობს. ეს საჩვენო დაწერთო აქვს ჩვენ. არავითარ. თუ შეიძლება რომ გითხრათ, ა შეხვედრაზე ხართ? ძალიან გაგავებულები ვართ ბოდიში. ბატონო, ერთი კითხვა მაქვს. აუცილებლად რო გავყოლ, აუცილებლად მოგცეთ კომენტარს. აი ხო გითხარ, რა შეხება? აქეთ აქ არის ან. 20 აუცილებლად. არ გიცხარ. ბატონო დავით, ახლა მაინც გავიკეთეთ კომენტარი, რა თემაზე იყო შეკვეთა? ფურშეტი გაინტერესებს თუ შეკვეთრა? არა, მე მოხდა პაგდა და კაცო. გაგ, გაგ, გაგ. გამოწევა თუ დაიწყო. ბატონო გიგი, ეხა ხო მომიგეცეთ ერთი კაცო. რასთან დაკავშირებით საუბარი და როგორ მაყოფებით? შეხვედრა შეეხებოდა ყველა იმ პრობლემას, რომელიც ჩვენ გვაქვს ქალაქში ქვეყანაში და მის გადაჭრის შესაძლებლობებს და გეგმებს, რაც გვაქვს. ლიბერტი ბანკი რატომ აერჩიეთ ამ შემთხვევაში შეხვედრას? ყველას ხვდებით აბსოლუტურად, ყველას. ეს წინასაარჩევნო დაწესდა საერთოდ? გინდა და არ ხვით ამას წინასაარჩევნო, გინდა არა, ამას მნიშვნელობა არ აქვს, თავარია რომ შედგეს კომუნიკაცია და ყველა ადამიანამდე მივიტანოთ ჩვენ ჩვენი საქმე. მადლობთ. ბატონო ნიკა, თქვენი დაპირება თუ შეიძლება ასრულეთ და 20 წუთით გითხარით. რასთან დაკავშირებით საუბარი? მაყოფილი ხართ თუ არა? რა თქმა უნდა, ეს იყო გარკვეულწილად ანგარიში მოსახლეობისადმი იმ საქმიანობის შესახებ, რაც ჩვენ გავწიეთ ბოლო წლების განმავლობაში და რა გეგმები გვაქვს მოახლოს მომავალში ეკონომიკური განვითარების დაკავშირებით. მადლობთ. აი ეს შეხვედრები წინასაარჩევნო დაწესდა საერთოდ არის?
ვაყოფილი ხარ შეხედე? ახალი რა მოისმენთ? ვითხარ ჩათენებზე იყო საუბარი. რა რატომ? გეშინია, საუბრი გეშინია. საუბრი საკუთრივ გეშინია. ისე გეშინია. მას ეკითხარ თორიო ცახდებოდო. ჩათენებზე იყო საუბარი. რატომ გეშინია? ხო, გეშინია, ვიგეთ რა, დაზე შემოთ. სათანადოზე საუბარია. საქართველოს მომავალზე იყო განსარ. და რა მომავალია ჩვენ? ჩემი ადი ძალიან კარგი და დადებითი. ანუ ეს იყო წინა საარჩევნო თემა? არა, არ იყო მარტო წინა საარჩევნო. არანაირად. ბატონმა დავით ბაქაძემ მასთანაც ფურშეტი და ყაყოფილი იყო. თქვენ მოგიწვით? მეტყობა ეხა რამე რო ფურშეტზე ვიყავი, არანაირად არ ყოფილი. სამურა. დავით ბატონმა იხუმრა. რა თემებზე იყო? რუსავი ორს უყურეთ კაი უყურე და რასაც იქამბობს თავრობა იგივე თქოს აკაც და რა გინდა ხო რა რაკეთდებათ გაიხედე ფუჭაში დაინახავ რა ვიცი არაფერი არ უქვია ახლა მაგას მაშინ იქ უნდა შემოსულიყავით და მოგესმინათ რა არ შემოგუშა სამწუხაროდ აუ რა უკნა ლიბერტი ბანკში არ მუშაობს აა მეც არ მუშაობს ხოთაშორეს აბა როგორ აღმოჩნდა მეგობრებთან ერთად ვიყავი და ეგონათ რომ იქ რა თქვენ ფორმა გაგეხადათ და შემოგიშვებდნენ ვინ მიხვდებოდა ახლა მუშაობდი თუ არა საშვი არავის არ შეუმოწმები არაფერი შემოსულიყავი ნახავ. შემდგომში გავითვალისწინე. ხო, მე მასე მოვხდი მაგალითად. ძალიან კარგი.